მოგესალმებით გოგოებო, დღეს გიმზადებ ძალიან მარტივ, ძალიან გემრიელ და ძალიან სასარგებლო სუპს პატარებისთვის 10 თვიდან. ეს არის ოსპრის და ბროკოლის წვნიანი, რომელიც ძალიან მარტივია მოსამზადებლად და ძალიან გემრიელია. უბრალოდ ეს არის 10 თვიდან, ვინაიდან 6 თვიდან, როდესაც ჩვენ ვიწყებთ მყარყვებას, ჩვენი პატარის საჭმლის მომნელებელი სისტემა ჯერ არ არის კარგად ჩამოყალიბებული, ამიტომ ბროკოლის და ოსპრის მიცემამ შესაძლოა, რომ გამოიწვიოს გაზები, მუცლის ტკივილი, ზოგჯერ ეგზემაც კი, ამიტომ საჭიროა, რომ ნელ-ნელა მივცეთ ინგრედიენტები და აუცილებლად დავიცვათ 3 დღის წესი. თუ არ გაქვთ ნანახი ვიდეო, როგორ უნდა დავიწყოთ პატარების მყარყვება, აქ შეგიძლიათ იხილოთ. ახლა კი გადავიდეთ ჩვენს რეცეპტზე, ძალიან მარტივია. ჩვენი ინგრედიენტები არის შემდეგი: მეოთხედი სტაფილო, ნახევარი ჭიქა პომიდორის სოუსი, ნახევარი ჭიქა ბროკოლი, ნახევარი ჭიქა ოსპი, მეოთხედი ხახვი, სულ ცოტა ნიახური და ერთი საშუალო ზომის ნიორი. ასევე იგივე ჭიქით დაახლოებით ჭიქა ნახევარი, ცოტა ნაკლები წყალი. უფრო მარტივია, როცა ყველა ინგრედიენტს ავწყავთ ერთ და იგივე ჭიქით და არ დაგვჭირდება ზედმეტად გრამებით მათი გაზომვა. მოვათავსოთ ქვაბში ორი სუფრის კოძი, ზეითუნის ზეთი, ექსტრა ვირჯინი უნდა იყოს აუცილებლად. ხახვი, ნიორი და ნიახური ჩავყაროთ და ვშუშოთ დაახლოებით 3-5 წუთის განმავლობაში. შემდეგ უკვე უნდა დავამატოთ სტაფილო, სახლში მომზადებული პომიდორის სოუსი, გარეცხილი ოსპი და ბროკოლი. დავასხავთ ჭიქა და ნახევარზე ცოტა ნაკლებ წყალს და საშუალო ცეცხლზე ხარშავთ დაახლოებით 15 წუთის განმავლობაში. ოსპრის და ბროკოლის წვნიანი უკვე მზად არის. რაც შეეხება კონსისტენციას და ბავშვის მიწოდების ფორმას, შეგიძლიათ ასე სუპის სახით მიაწოდოთ. თუ თქვენი პატარა მოიწონებს ასეთ სახით, შეგიძლიათ დააბლენდეროთ და უკვე სუპიურის სახით შესთავაზოთ. ეს მთლიანად დამოკიდებულია თქვენი პატარების გემოვნებაზე, იმაზე თუ როგორ სახით მოსწონთ საკვების მიღება. ჩვენი დღევანდელი ვიდეო ამით დამთავრდა. იმედია თქვენს პატარებს მოეწონებათ ეს გემრიელი სუპი. თუ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, დაჭერთ ლაიქს და ძალიან გამეხარდება თუ გამოიწერთ YouTube-ის სახლს. მე კი შემდეგი კვირის ვიდეომდე გემშვიდობებით ნახვამდის.